თეთერში თქვენ უყურეთ პოლიტიკას არჩილ გამზარდიასთან ერთად და ჩემი სტუმარია ნუგზარ წიკლაური ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერი. დიდი მადლობა ბატონ ნუგზარ სტუმრობისათვის. საკმაოდ საინტერესო პროცესები ხდება, რაღაცა ჩვენთან ყველაფერი ერთდროულად უინტერესოა, ჩაოჭაობებულიცა, თან სიცოცხლეც ეტყობა, ვერ ვიგებთ ხოლმე საერთო ჯამში რა დინამიკასთან გვაქვს საქმე, მაგრამ მე გეტყვით ერთი რაც მომწონს. მიუხედავად ბოლო პერიოდში განვითარებული მოვლენებისა, აი სულ ვამბობ, რომ აი რას მოვესწარი მეთქი, რომ ყოველთვის ძირითად შემთხვევაში, როდესაც ოპოზიცია იყო ხოლმე და რაც აი პროვოცირებაზე ორიენტირებული, რაღაცის ჩოჩქოზე ორიენტირებული ბოლო წლებია თუ თვეები ყოველ შემთხვევაში, კაი ხანია. როდესაც ოპოზიცია მაქსიმალურად შვიდი, კორექტულობი და პროვოკაცია ხელისუფლებიდან მოდის ხშირ შემთხვევაში, რომ რაღაცა ეს აჟიოტაჟი შექმნას და თან როდესაც ლაპარაკია ნაციონალური მოძრაობის ასე ვთქვათ აქტივობაზე, იქ ცდილობენ, რომ აი ეს დესტრუქცია, რომელიც იყო ხოლმე რაღაც გათანაბრებული ნაციონალური მოძრაობის თვით გამოხატვასთან რაღაცა წლების მანძილზე და დღეს ეს რო არ გამოდის და ნუ აღმოჩნდა, რომ რაღაცა გორიდან არ გაიტაცეს, არც გზიდან, არც ციხე შეიჭნენ, არც კლინიკაში შეიჭნენ, მოკლედ ეს მითები იმსხვრევა. ახლა ეს ყველაფერი გადადის აი სააკაშვილის მხარდამჭერი აქციების კუთხით. ამის პარალელურად არის მნიშვნელოვანი ის, რომ თქვათ, კარგია, რომ გონიერება იყო ხელისუფლებას, თუ იძულება დავანებოთ თავი, ფაქტია, რომ გადაწყვიტეს, რომ პლატფორმა შეუქმნან ადამიანს, რომელსაც აქვს რაღაცები სათქმე, რომელთანაც კითხვები არსებობს და იმას უნდა ისაუბროს. მაგრამ პარალელურად ამ ყველაფრის პოლიტიკური პროცესისა არის სერიოზული, ასე ვთქვათ, აი ახლა რაღაცა ხელისუფლების თამაში ესეთი, რომ თუ გიგინდათ რაღაცა პროპორციული, ეს ჩვენი ნება არის, ჩვენ ეს კეთილი ნება, აი თუ დაიმსახურებთ, ჩვენ თუ მოგვაწონებთ თავს, ამ შემთხვევაში ჩვენ ამ კეთილნებას განსაზღვრავთ, აი მაფიოზური შარჟია ეს უფრო საერთო ჯამში. მოდით აი ამის შეფასებიდან დავიწყოთ, პოლიტიკური პროცესი რა ეტაპზეა ახლა და მithumetes აი ახლა ახალი აქცენტები კეთდება სააკაშვილის სამართლოს პარალელურად, რომ რაღაცა ადამიანზე პროპორციულზე და უცე ვიღებთ აი ასეთ ტექსტებს კობახეთისგან. ხო, პირველ რიგში მნიშვნელოვანია, რომ პოლიტიკურ დღისწესრიგს, პოზიტიურ პოლიტიკურ დღისწესრიგს ხელისუფლება უკვე აღარ ადგენს და ეს არ არის ახალი ამბავი. 8 წლის და 9 წლის თავზე არავის აღარ ჭირდება დაპირებები და ამიტომ დაპირებებს ვერ გასცემენ, რაც იყო ერთ-ერთი ყველაზე მთავარი ამბავი ამ პოლიტიკური ძალის და რის გამოც ის იყო ძალიან მიმზიდველი 2012 წელს გამომდინარე მთელი რიგი გარემოებიდან, მათ შორის მათი ლიდერის ასეთი უზომოსი მდიდრიდან, ხო? ამ დაპირებებს ვეღარ გასცემენ, ხოლო თავმოსაწონებელი აწყოში არაფერი არ აქვს, ისევე როგორც წარსულში. ამიტომ არის ძალიან დიდი პრობლემა, რომ შექმნან ეს პოზიტიური დღისწესრიგი და მთელი მათი გამოსვლები ახლა მთლიანად უკავშირდება დესტრუქციას, ტრისხატის მოძებნას, ვიღაცისთვის რაღაცის დაბრალებას, რაღაც პოლიტიკური კონფლიქტების შექმნას, სადაც ტყუილი და მართალი აირევა და რაც მთავარია, ხალხი ცოტა ხნით მაინც გადაივიწყებს იმ პრობლემებს, რომელიც მის წინაშე არის. სხვა თუ დავაკვირდებით სააკაშვილის მიერ შიმშილობის დაწყების დღიდან დაიწყო ეს დესტრუქცია მის მიმართ. გასაგებია, რომ პოლიტიკური შეფასებები მის მიმართ იქნებოდა ისეთი, როგორიც არის, იმიტომ რომ ადრესა არ ყოფილა განსხვავებული, მაგრამ ქართულმა ოცნებამ აირჩია კიდევ უფრო სხვა გზა. აი შიმშილობს, მაშინ მოდი ვთქვათ, რომ ფაფა სჭამს, ლიმონად სვამს, აი ყველაზე უფრო მდაბიო ხერხებით სცადა თავისი მოწინააღმდეგის დაკნინება. ახლა როდესაც შიმშილობის ეს დიდი პერიოდი გავლილია და ექიმებმაც და ყველამაც დაადასტურა, რომ მართლაც იყო შიმშილობის ეს აქტი 50 დღიანი და ჩვენ ყველამაც ვნახეთ საკუთარი თვალებით და მოუწიათ მიყვანა უკვე ამ ადამიანის და ჩვენ ვიხილეთ რას ლაპარაკობს ის. ახლა ამაზე პასუხები არის და აქაც ყველანაირად ცდილობენ, რომ აი ვიღაცა გაიტაცებს, ვიღაც იმ რაღაც მოკლედ პოლიტიკური დისკუსიის უნარი არ აღმოაჩნდა. მაგრამ ნებისმიერი ეს ტყუილი, აი როგორც სიტყვაზე ოპოზიციისგან გადაჭარბებული შეფასებები უძლიერებს ხოლმე მდგრადობას ხელისუფლებას, ისე ნებისმიერი ტყუილი, რომელშიც ხელისუფლების გამოჭერა ხერხდება, ხომ ოპოზიციის სასარგებლოდ მუშაობს. ანუ ფაქტი, ანუ რომ ეს მითები არ არსებობს. საერთოდ იქ რამდენიმე ჟურნალისტის გარდა იმ კლინიკასთან მარტო ვიზიტორები თუ მიდიან.
დიახ, მაგრამ ეს გადაიფარება ახალი ტყუილით. შემდეგ იქნება კიდევ ახალი ტყუილი, შემდეგ ახალი ტყუილი და ბოლო სადღაცას მივა ეს ტყუილი. რა თქმა უნდა, ბოლო იქნება ამისი ყველასთვის ძალიან უსიამოვნო და პირველ რიგში ხელისუფლებისაც უსიამოვნო, მაგრამ სანამ შეუძლიათ გაიგრძელონ ეს ძარცვის უფლება და ხელისუფლებაში ყოფნის უფლება, ამას აკეთებენ. იმიტომ რომ სხვას ახლა ნამდვილად არაფერს ხელისუფლება არ აკეთებს. Им дрес мецინებოდა რაღაც ორი კვირის წინ თავად პრემიერ-მინისტრი იყო ჩასული კახეში და თქვა რომ 3 ჰექტარზე ჩვენ გავაშენეთ მოცვის კულტურა. Აი რომ აი სამ ქვეყნის პრემიერ-მინისტრი ამბობს რომ სადღაცას ვიღაც მეწარმემ გააშენა მოცვი. Არაფერი საჭიროა. Им дрес როდესაც ამ ყველაფერზე თავის დროზე აკრიტიკებდნენ წინა ხელისუფლებას რომ ცირე და ძლიერ და ეს კრიტიკა მართლაც ნაწილობრივ მისაღები იყო რომ ყველაფერი არ შეიძლება პირველი პირის არათუ პრეზიდენტის მინისტრის პირდანაც გაშენდეს. მაგრამ მაშინ ბათუმს ვაშენებდით და ამას ვაპირებდით. ხო, ეს მაგრამ ეს ანუ ხომ საერთო ჯამში არ ირეკლება, ანუ თავარი პრობლემა ხო ადამიანებისთვის მაინც აი ეს პერსპექტივა და ყოველთვის რა მოცვის კულტურა მაღაზიაში რო შევალ ძალიან დიდი ბოდიში არ ჭირდება ამას ინტელექტუალური თეზის ჩამოყალიბება დღეს 40 თეთრით ნაკლები აქციაში იყო ზეთი და ვეცი რომ 2 ლიტრი ცოტა მეტი მეყიდა იმიტომ რომ ამ აქციით მესარგებლა და ადამიანები ამ მდგომარეობაში და პირიქით ხდება სხვათა შორის შეგზავნილი ადამიანები უნდა ურჩევდნენ ამას იმიტომ რომ როგორც წესი ასეთი სახელისუფლებო დემაგოგია ძალიან ძიმედ ვწევდება, როცა სხვა გამოსავალიც არ არის. აი მათთვის. ახლა ეს რო იყოს მეორე წელიან, მეოთხე წელი მათი მართველობის კიდე იყოდნენ, რომ რაღაც ვერ გავაკეთეთ და ახლა ვაპირებთ, როგორც ამბობდნენ კიდევაც, რომ ჩვენ გავასწორებთ მართვის ყველა ხარვეს თვითბიძინა ივანიშვილი ხშირად ამბობდა, რომ ამას ვიზამთ, იმას ვიზამთ და რაღაც ნდობა არსებობდა, ეს ნდობა ილევა. ახლა დასული არის იმ სიპების და აიპების თანამშრომლებზე, რომლებიც თვითონ მათ მიერ არიან დანიშნულები და აგრეთვე რაღაც რაოდენობაზე ხალხის, რომელსაც არ უნდა ვთქვა სხვა პოლიტიკური პარტია და ისე ურჩევნია ეს შეჩეული ჭირი, რახან მისთვის ერთხელ ონჯერ ან სამჯერ მიცემული აქვს უკვე ხმა და მოკლედ აი ეს არის მკვდარი პოლიტიკური ვითარება, რომელიც თურამემ შეაზანზარა ეხლა იყო მიხელ სააკაშვილის გამოსვლა და მან გახსნა ახალი პოლიტიკური დისკუსია საერთოდ ქვეყანაში. გუშინ ეხლა ჩვენ უყურებთ ხო აი ეს მესჩანური რაღაცაც ცინიკური ურთიერთობები პოლიტიკაში შესაძლოა დასრულდეს, ან დრო შეიძლება დასრულდეს, იმიტომ რომ გუშინ ვის ჯერა და ვის არა ეს სხვა ამბავი არის. გუშინ გამოვიდა ადამიანი და თქვა: მე ვზივარ რუსულ სასამართლოში, მე მასამართლებს პუტინი, მე ვარ საქართველოს პრეზიდენტი, რომელსაც ამ ქვეყნის წინაშე დანაშაული არ აქვს. ესე იგი, ეს მცირე თემები, რომელიც პოლიტიკურ პარტიებს შორის იყო, რაღაც იწილო, ბიწილო, გაყოფა ადგილების, საომალო კოალიციებში ძიება საკუთარი ადგილის, თუ კი შენ არ აკავს არ მხარდამჭერი, აი ეს ყველაფერი გახდა მეათე ხარისხოვანი და გამოდის წინა პლანზე სრულიად ახალი დისკუსია და სრულიად ახალი პოზიციები. მაშინაც აი ხა გაგიზარებ ჩემს განცდებს. როდესაც ნაციონალურ მოძრაობას ვაკრიტიკებდი, ახლა ეს არ ყოფილა არასდროს. ვაკრიტიკებდი იმას, რაც გასაკრიტიკებელი იყო, ადეკვატურად პოზიტივსაც სიამოვნებით ვამბობდი. ყოველთვის წინამდგომი ვიყავ მაშინაც, როცა იყო ოპოზიციის მხრიდან, რომელსაც უფრო გულშემატკივრობდი. აი ეს რაც გადადგეს მინისტრი, ან ყოველთვის თვლიდი და დღემდე ეს პრობლემა მოუგვარებელია, რამდენი უნდა იყოს ასე ვთქვათ, მოქმედების მიზეზი რომ მოითხოვა თქვათ მინისტრის გადადგომა, ანუ ეს ხომ მარტივი რაღაცა არ არის, მითუმეტეს პრეზიდენტის. მე რამდენი უნდა იყოს რა დაარქვა მინისტრის დანაშაული ან პრეზიდენტის დანაშაული ამ შემთხვევაში, მაგრამ აი ეს რიტორიკა რაც ძალიან მომეწონა, შეიძლება ვიღაცას დამნაშავე გონოს, ანუ იმიტომ გჭირდება რა სასამართლო შეგმა 6 ძალიან ცოტა და 30 წელი ეკუთვნის, იქნება ბოდიში ეკუთვნის, იქნება 1 წელი ეკუთვნის, ანუ ჩემს სრულიად ბუნდოვანია ეს, მაგრამ ეს კი ასე ვთქვათ, სრული თანხვედრა მაქვს იმაში, რომ ესე მარტივად პირველ პირს არ დაერქვა დამნაშავე, მაგრამ პარალელურად რიტორიკა იგივეა, თავარ ქვა ჩდილოვანი, კი არა და არის ჩდილოვანი, მაგრამ აი ესეთი ამ ნაწილში ხო კოლეგები არიან ლიდერები, მიხელ სააკაშვილი და ივანიშვილი, არა, როგორც ლიდერი პირები. იგივე ვრცელდება, ანუ მე ეს მიდგომა მაქვს ხოლმე ორივე ზრო, ასე მარტივად არითვალო არც ერთ მხარეს და არც მეორე მხარეს და აი ეს მისცემ საშუალება საზოგადოებას, რომ აი ამის კონვერტაცია ცოტა დაგხვეწო. რა არის ცი, მთავარი პრობლემა არის ზუსტად ის, რაზეც ლაპარაკობთ. ჩვენ წაგვართვეს საზომი. როდესაც ჩვენ გვაქვს რაღაცა მეტრიანი, ყოველთვის შეგვიძლია გავზომოთ სადღაცდან სადღაცამდე მანძილი.
მაგრამ თუ ამ საზომებს შენ წაგართვენ, წაგართვენ სასამართლოს სახით ამ საზომს, სადაც მიუკერძოებელი მართლმსაჯულება უნდა იყოს, წაგართვენ არჩევნების სახით ამ საზომს, სადაც ყველა უცხოელი ამბობს ახლა რომ არც თავისუფლებასთან, არც დემოკრატიულობასთან და არც სამართლიანობასთან ამარჩევნებს არ გაუულია და ეს სიტყვები არ ჩაწერეს იმ დასკვნაში, რომელიც გამოქვეყნდა ეუთოს მხრიდან. როდესაც ჩვენ ხედავთ მოსყიდვის ამ ფაქტებს, მთელი პრობლემა არის ახლა ის, რომ ჩვენ აღარ გვაქვს ობიექტური საზომი იმისა, რა ხდება ქვეყანაში. ხო, არ გვაქვს საერთოდ. და სპეციალისტებსაც კი ძალიან გვიჭირს. ვისი არის ეს პრობლემა, ხო? პრობლემა მიშა სააკაშვილმა გუშინ თქვა, ეს არისო ჩემი პრობლემა და მე თვითონ იმის გამო რომ რეფორმირება არ მოვახდინეთ სასამართლოსი 10 წლის წინ თუ 15 წლის წინ, აი ახლა ვზივარ აი ამ საბრალდებო სკამზე და არ ველოდები სამართლიან განაჩენსო. მაგრამ მას მე ხო 15 წელი გავიდა თუ 10 წელი გავიდა. ხო, ქართულმა ოცნება არც ერთი მიმართულებით. აი ამ ობიექტურ საზომებს არა თუ ვერ შეცვალა, მე ყოველთვის წინამდგე ვიყავ მეტაფორის პოზიციას თქვენთვისაც გამიზიარებია, ეს უნარობის მეტაფორა რო იყო. არ იყო ეს უნარობის შეკეთება. მართალი ბრძანდები და მეც ვიყავ წინამდგე. ეს იყო მიმართული სარგებლობა, იმიტომ რომ ნაციონალური მოძრაობის ძალაუფლება რამდენიმე წელი უბრალოდ ამ ინსტიტუციების ოკუპაციაზე იდგა, ასე ვთქვათ, ხომ? რაღაც ბოლო წლები. იგივე რატომ უნდა გაეშვა ხელიდან ქართულ ოცნებას და მთლიანად ისარგებლა ამ პროცესს. არა, იმიტომ რომ ნაციონალური მოძრაობის მართველობის პერიოდში ბევრი რამ მოხდა. ბევრი რამ, ეხლა რიცხვები არსებობს, ხო? ქვეყნის ბიუჯეტი გაიზარდა 12-ჯერ, ქვეყნის მთლიანი შიდა პროდუქტი გაიზარდა 4-ჯერ, ქვეყანა შეიცვალა, სხვა ახალი ქალაქები გაჩნდა. ლოგიკური არის, როცა იყო თუ არა, ეხლა რაღაც აპელირებენ რაღაც ლენინის როდისღაც ნათქვამ იმაზე, რომ რაღაც ლეს რუბიათ ჩეპტი ლიცად ნაფოტები ცვივა, თითქოს ეს ითქვა გუშინ და ის, მაგრამ სინამდვილეში ხო ყველა ვიცი, რომ თუ მუდმივად მუშაობ, მუდმივად რაღაცას აკეთე, მუდმივად ქალაქებს აშენებ, იქ იქნება რაღაც პრობლემაც, რაღაცა გამოგრჩება კიდევაც, რაღაცას ყურადღებას ვერ მიაქცევ. მაგრამ ეს ხო იმას არ ნიშნავს, რომ ყველა შეცდომა, თუნდაც ისინი არსებულიყო, გაიმეო რომ გაათმაგო, ხოლო ყველაფერი რაც იყო კარგი, ეს პირიქით მოსპოდა, აღარც ქვეყნის ბიუჯეტი იზრდებოდეს, აღარც ადამიანების კეთილდღეობა და არც არაფერი. აი ეს არის ახლა ყველაზე უფრო დიდი პრობლემა, რაც ქართულ ოცნებასთან ერთად ჩვენ გვაქვს და ამასთან ერთად გარდა იმისა, რომ აღარც პოლიტიკური, აღარც დემოკრატიულობის არაფრის საზომები მათთვის აღარ არის, აღარ არსებობს ასევე არც ერთი საზოგადოებრივი ჯგუფი, რომელსაც ისინი რეალურად ეყრდნობიან. აი შევხედოთ ჩვენ პრესას, ჩვენ ჟურნალისტიკას, უფრო ფართოდ მედიას შევხედოთ. ესენი არიან ადამიანები, რომელთაც აი რაღაც ფარულად კი არ მტრობს ქართული ოცნება. პირგი დემონსტრაციულად 50 კაცის ცემით ხო გამოხატა თავისი დამოკიდებულება თავისუფალი აზრის მიმართ. არჩევნებს შევხედოთ, არჩევნებზეც ასეთივე ვითარება არის. ეკონომიკაში თუ ჩავიხედავთ, აგერ მოცვის პლანტაციებს ვიპიარებენ და ამიტომ ეს არის ძალიან დიდი პრობლემა. ნუ ერთ პოლიტიკურ კლასს გვაქვს ისეთი როგორც გვაქვს, შესაბამისად ლაპარაკი ადამიანების შეხედულება რისკენ უნდა წავიდეს საერთო ჯამში, იმიტომ რომ არის რაღაცები, რომელიც და იმ პროპაგანდის პირობებშიც ასე ვთქვათ, ნუ ხელ სააკაშვილს მოსწონს, როდესაც ის ძალიან აქტუალურია და ის მე ვერჯერ მითქვამს, რომ ბევრი ჯოხი, რომელიც მასზე ხდებოდა, მისი წილი რაც მე ვიცი, საკმაოდ ცოტა იყო, მაგრამ იმდენად მოსწონს ყურადღების ცენტრში ყოფნა, რომ ჩვენია სხვისი ჯოხი გადაემტვიოს, ოღონდ ყურადღება მასზე იყოს აკუმულირებული. მაგრამ აი ეს სტერიოტიპები რაც არსებობს და სრულიად საფუძვლიანი სტერიოტიპები, აი ეს როგორ შეიძლება დაინგრას, თუ კი ადამიანების ვთქვათ რაღაც ნაწილის და მნიშვნელოვანი ნაწილის მეტნაკლებობაზე არა პოზიციაა, რომ აი იმ რაღაცებს რო ურჩევნია ჭაობში ყოფნა, ოღონდ ეს არ არის ასე. მე მგონია რომ ეს არ არის სიმართლე. უბრალოდ მიხელ სააკაშვილზე ფიქრობდნენ, რომ თუ ეს გამოვიდა ახლა ციხიდან, ის შეძლებს უფრო დიდი მხარდაჭერის მოპოვებას, ვიდრე აქვს ქართულ ოცნებას, ის არის შემკრები ლიდერი, მინიმუმ ხალხისათვის მაინც ის. ამიტომ ის იყო ჯერ უკრაინაში, როდესაც იყო წასული, მას ყველანაირ ბარიერს უხდია აი მოგონილი სისხლის სამართლის საქმეებით, რომელიც არც ერთმა დემოკრატიულმა ქვეყანამ არ ცნო.
ჩვენ გვაქვს შეიძლება სუბიექტურობა მე და თქვენ ან სხვა ვინმეს, მაგრამ როდესაც არც ამერიკის შეერთებული შტატები, არც ჰოლანდია, არც გერმანია, არც იტალია არ იზიარებს ქართული პროკურატურის არგუმენტებს, ეს რაზე მეტყველებს? ეს არის პოლიტიკური საქმეები. ამიტომ ჯერ ასე იყო მის საქმიანობა შეფერხებული, ახლა არის ციხით შეფერხებული და ახლაც არ უნდათ რომ გამოვიდეს ასპარეზზე, თვით სასამართლოში მიყვანაც კი არ უნდათ. ის არის კლასიკური დისიდენტი დღეს. აი ეს არის ძალიან საინტერესო რეალობა, რომელიც ამ ქვეყანაში არის. ჩვენ ყავდა ზვიად გამსახურდია, რომელიც მთელი მისი ცხოვრება იყო დისიდენტი და შემდეგ გახდა პრეზიდენტი, რაც ნამდვილად სიმბოლო იყო იმისი, რომ ახალი საქართველო დაიბადა. თუმცა ზოგადად თვლიდნენ, რომ სწორედ ამიტომაც მისი ცხოვრებიდან და შინაგანიდან გამომდინარე, ეს შეიძლება, კი ბატონო, მესმის რა სამო. პრეზიდენტის, ანუ ის დროინდელი, მე გახანებული ზვიადისტი ვიყავ, მოზარდი ვიყავ, მაგრამ იმდენად გაქნ ჩვენ ოჯახს თავის ჯერ ოჯახს ახუბელი იყო. ისიც და მერაფოსტავზე, ამიტომ ისაც სუბიექტურად უყურებთ. მაგრამ მეორე მხრივ ისეთ გაქანებული ზვიადისტი ვიყავ, მაგრამ ეს ტექსტები მე მესმოდა. რო რახან დისიდენტი იყო შემდეგ იმიტომ ვერ შემოვიდა, მაგრამ ზედმეტი იდეალიზმი, აი ამ იდეაზე მაკიაველის ხდისო პირსო წეგანს ვაპარაკოთ, რომ აი მიხეილ სააკაშვილსაც რა აქვს ხოლმე, რომ აი სწრაფად ეკონომიკა იქ ათების და ასების სიცოცხლეს შეიძლება ვერ დაიცვა, მაგრამ სწრაფი ეკონომიკა, რომელსაც აი სხვა ტიპის ალგორითმია მოქმედების, რომელიც აი მე რომ კითხოთ ჯამში მაინც 13 საუკუნის თვალსაზრისით, დიახ, ეს ქონდა ზვიად გამსახურდიას, რომელმაც ერთი წლის განმავლობაში სამი თავარი ამბავი გააკეთა. მრავალპარტიული არჩევნები საქართველოში, რაც იყო ნამდვილად ანტისაბჭოთა მოვლენა, საქართველოს პრეზიდენტის პირველი არჩევნები, ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები, საქართველოს დამოუკიდებლობის გამოცხადება, რეფერენდუმი. მან იცოდა რომ მას ჰქონდა ცოტა დრო და ყველაფერი ეს მოასწრო და ყველა დამეთანხმება. ეხლა ვინც შეცდომებს უთვლის ზვიად გამსახურდიას და ვინც არ უთვლის ასე შეცდომებს, რომ ეს იყო ეპოქალური ნაბიჯები იმ დროისათვის, რამაც ქართული დამოუკიდებელი სახელმწიფო საფუძველი ჩაყარა. ასევე არის მიხეილ სააკაშვილი, ოღონდ სრულიად სხვა კუთხით და აი ამ როცა ლაპარაკობთ იმაზე, რომ ბევრ რაღაცას აკეთებ, სახელმწიფო ინსტიტუტებს აფუძნებ, ქვეყნის ბიუჯეტს სული რადიკალურად სული ადამიანების ყოფას, აქაც შეიძლება იყოს შესაძლებელი. ოღონდ აი ეგარი პოსტმოდერნიზმის ეპოქა როი სრულიად სხვა რაკურსი იყო. ნახეთ, სხვა რამეს გეუბნებით, რომ სხვაგვარად მოაზროვნე, როგორადაც განიმარტება ხო დისიდენტი, გადაიქცა ქვეყნის პრეზიდენტად, რაც ნიშანი იყო იმისი, რომ ქვეყანა თავისუფლად აირჩია ადამიანი, რომელიც იყო ერთგვარი მარგინალი საბჭოთა წყობისათვის და ახლა კი მივიღეთ ვითარება, როდესაც ქვეყნის პრეზიდენტი გადააქციეს დისიდენტად და ისიც წამებულ დისიდენტად, აი როგორც სერბსკის კლინიკებში აწამებდნენ ადამიანს, გლდანის გულაგი ვიხილეთ ჩვენ, სადაც აწამებდნენ მიხეილ სააკაშვილს და არამცთუ აწამებდნენ, თვითონ გადაუღეს კადრები და წამების ახალი სიმაღლეები დაიპყრეს, როცა საზოგადოებას აჩვენეს როგორც გამოიყურებოდა, მინდა ვთქვა რომ აწამებდნენ ადამიანს არ გადა. ეს სრულიად საკმაოდ მომავალი ახლა ახლა რა თქმა უნდა ის სტანდარტები რაც წამებას უტოლდება განსაკუთრებით მორალურ ნაწილში, კიდევ უფრო მეტად ვიდრე ფიზიკურში, თუმცა საერთო ჯამში ბევრად მოვლილია, ესეც უნდა აღნიშნო. არ ვამბობ იძულებით ნებით თუ რა, მაგრამ სრული ყურადღები, სრული მკურნალობით, სრული პირობები ასეთი მე იშვიათად მახსენდება ბოლო 30 წელიწადში, რომელიმე თუნდაც ძალიან მნიშვნელოვანი პირი ყოფილიყო აი ესეთ დაცულ გარემოში და ის კარგადაც მიიღო ხელისუფლებამ აი ამ ძალიან ძიმე გადაწყვეტილების მცდელობისათვის, რასაც ცდილობდნენ. იმიტომ რომ სტრასბურგი დამოკლეს მახვილივით და ადგამა თავზე. სტრასბურგი ჩვენი ერთადერთი ის არის ხო და იყო სახალხო დამცველი, რომელიც ასევე ძალიან მნიშვნელოვანი როლი ითამაშა. მაგრამ ჩვენ ვიხილეთ წამება, ჩვენ ვიხილეთ ადამიანი, რომელიც იღებდა ორ რამე სულ წყალს და ჰაერს, ჰაერი შეუზღუდეს იმ თვალსაზრისით, რომ ფანჯარას თუ გამოაღებდა, იმ წუთას იწყებოდა ორგანიზებული, კონცენტრირებული გინება ამ საქმის მიმართულებით აი ამ კრიმინალების მხრიდან. ადამიანი წერდა, თუ მე მგონი ნოთა ლადარია, მოკლედ არ მაქვს ვინ წერდა, რომ სააკაშვილს ახლავს, სხვათაშორის შვენიერი პერიოდი აქვს, თუ კარგად გამაგნებს, რომ ესეთი რაღაცნაირად ერთგვარი კათარზისის პროცესი გაიაროსო, საიმისოდ, უბრალოდ გააჩნია ყველაფერთან როგორი გამოვა, ის მეტი ემოციური ინტელექტით თუ მეტი აგრესიით. ჩვენ ახლა მითოლოგემა იყო ხო ნამდვილი აქა, ამბობდნენ ჩვენ კი არა, მაგრამ ხალხს ეუბნებოდნენ, რომ სააკაშვილი არის მშიშარა, იყო მთელი კამპანია მიჰა ამოდი გახსოვდა, ესე იგი არასოდეს ეს ადამიანი არ ჩამოვა. რატომ? იმიტომ რომ მშიშარა არის,
იმიტომ რომ ჰედონისტია, იმიტომ რომ რაღაცა საკვებს და იმას არაფერი არ ურჩევნია და აი ცხოვრებას. აი ეს მთელი მითების სისტემა დაინგრა აი ამ ნაბიჯით, რომ წამოვიდა ეს ადამიანი, შემოვიდა ის ზადიყო 50 დღიანი სასიკვდილოში მშილობისათვის. ხო, საბოლოო ჯამში იმიტომ დაიწყეს მშილობის პროცესი. ეგრე იყო, ხო, ზოგი მე-20 დღეს გარდაიცვალა, ზოგი 25 დღეს იმ ცნობილი შიმშილობის ბობისანცი სადაც იყო, ხო? ხო, ხო და ამიტომ ეს იყო ნამდვილი სასიკვდილო ნაბიჯი და ცხადია, ეხლა ადამიანი რომელსაც შეუძლია სიცოცხლე დათმოს, კათარზისით მოხვდება ეხლა ამავეს. როგორ გამოვიყენებ ეს სხვა ამბავია? ის მეტი ემოციური ინტელექტით გამოან სულხან საბორბელი მასდება ხოლმე. ჯუმბერს რო ცდილობდნენ ყველა იმ ყოფაში გაეყოფინა თავი, რითიც ეზრუნ ადამიანებზე. აი მე რაღაც მომენტში ყველაზე მკაცრი ემოცია, როგორც ფრად გეტყვით, რაც მაქვს ხოლმე, არის ის, რომ რაღაც მომენტში კარგია იგზნოს, ის მაინც იმის მიასაცო იგზნოს, ვიდრე მისავე პერიოდში ციხეებში ადამიანებს უკეთებდნენ, მაგრამ აი იქნება სხვა შეგრძნებით გამოიდეს, რომ ადამიანები რაკლია სააკაშვილს, არაკლია შემოქმედებითობა, არაკლია ნიჭიერება, არაკლია წარმო სახვა და ასე შემდეგ. აკლდა ადამიანური ფაქტორები, რომ რასაც აკეთებს, იყოს ფაქიზი, როცა ადამიანებზე ლაპარაკობთ და აი ახლა მეტი სიფაქიზე გაუჩნდება, როდესაც ნახავს, რომ თვითონ თუ ასეთი უსუსური აღმოჩნდა გარკვეულ შემთხვევებში, რა მდგომარეობაში არიან სხვა ადამიანები, რომელმაც მის ხელში გამოიარეს საკმაოდ ძიმე და ახლა ამ ხელშიც კარგია. მე შეიძლება მიკერძოებული მსაჯული ვიყო ამ შემთხვევაში. მე ხედავდი მასში ეტატის სახელმწიფოს მაშენებელ კაცს და ეს დისკუსიაც გახსოვთ იყო სამშობლო თუ სახელმწიფო. ჩემი აზრით რა ძალიან პურით მოთრეული, მაგრამ სინამდვილეში პროექცირებდა ეს დისკუსია იმას, რომ აი შენ უფრო თაველის კაცი ხარ, რომელსაც ისე გიყვარს და მდინარე მოჩუქჩუქე მდინარეები, იმ ადამიანების, რომელიც აქ წითელი პერანგები დადიან, თუ რაღაც სახელმწიფოსი, რომელიც თავისთავად რეპრესიული მექანიზმი არის და შეიძლება ყველას გაექცეს ხელი, მით უმეტეს აი ესეთი კარდინალური გარდაქმნების დროს. მაგრამ ერთი რამ კიდე მინდა თქვა და თავიდანვე დავიწყეთ ამაზე ლაპარაკი, არის თუ არა ეხლა რუსეთის და საქართველოს დაპირისპირება, განსაკუთრებით მას შემდეგ, რაც როგორც ევროპის ქვეყნები, ისე ამერიკის შეერთებული შტატები სულ უფრო და უფრო ხშირად ლაპარაკობენ დემოკრატიის უკუსლაზე, საქართველოში თავისუფლების ხარისხის შემცირებაზე, სასამართლოს არარსებობაზე, კორუფციაზე და ჟურნალისტების ახალ პრეტენზიებზე, ჟურნალისტების დათრგუნვაზე. ეხლა თუ ყველაფერ ამას აკეთებ და თუ შენ დისტანცირებას ახდენ შენ თვითონ თავისუფალი სამყაროსგან, შენ პატრონად ვიღარჩება, ვისი დომინაცია გაიზრდება აქ, ხო? რა თქმა უნდა, რუსეთის სამხედროც, იდეოლოგიურიც, კულტურული დომინაციაც იქნება აქ გამსაზღვრელი. ამ თვალსაზრისით ნამდვილად ეს არის ცივილიზაციური არჩევანი, ჩემი აზრით, რაც ის წინაშე დღეს ჩვენ ყველანი დგავართ და ამაზე გააკეთა აქცენტი სწორედ მიხელ სააკაშვილმა. მე გამახსენდა, როცა აი ამ დღეებში ამაზე ვფიქრობდი, ჩარლზ პარნელი, ირლანდიელი ძალიან ცნობილი, რომლის შესახებ ჯეიმს ჯოისმა თქვა, გაიმეორა პარნელის სიტყვები, რომ ძალიან გთხოვთო, ნუ მიუგდებთ ჩემ თავს დამპყრობლებს, რომლებიც მგლებივით მივლიან გარშემო. და ეს შეუსრულაო თავისმა ირლანდიელმა ხალხმა და თვითონვე დაგლიჯეს სასიკვდილოდ პარნელი და იცით როგორს დამთავრდა მის ცოცხლე. აი ასეთივე ვითარება არის ახლა, რომ თვითონვე აი ამ რაღაცა კასტას, რომელიც ახლა არის ქვეყანაში გაბატონებული, აქვს სურვილი, რომ დაგლიჯოს ეს მთავარი სიმბოლო ახლა წინააღმდეგობის მოძრაობის. ჩემი ხედვა ასეთია და ამიტომ როდესაც აი ასეთი დიდი თემები ამოდის წინაპლანზე, დასავლეთი თუ რუსეთი და საქართველო თუ საქართველოს თავისუფლება თუ რაღაცა უსახო მასად ქცევა რაღაც პოსტსაბჭოურ სივრცეში, ეს ყველაფერი რა თქმა უნდა ქვევით წევს სხვა საკითხებს და მე ჩემი მოსაზრება გახლავთ ასეთი, რომ დისკუსია იქნება სწორედ ასეთი, პოლიტიკური დისკურსი იქნება საომავლო დასტი. ამიტომ პოლიტიკური პარტიებისთვის, ჩემი პარტიისთვისაც ძალიან მნიშვნელოვანი არის ახლა, რომ ახალი დროებისთვის მოემზადონ. ჩვენ გაცემის დაწყებამდე ლაპარაკობდით რა არის გეგმა, როგორი არის გეგმა. ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ ეს რაც ახლა ხდება, ეს არის სრულიად არაორდინალური შემოტრიალება ქართულ პოლიტიკაში. მე ყველაფერი მარტო ციცით რას შემდეგ გამოჩნდება. ისე გეტყვით კიდევ ერთ რამეს კონკრეტულად.
ხوار ახლა ადამიანი ჟურნალისტადაც რომ მუშაობს და ჩემ პარალელური პროფესია ხო? და ეინე ვისთან გააკეთებდი ინტერვიუს ვისთან და ადრე მქონდა მოზარტობის შემდეგ ოცნება შევარნაძესთან ინტერვიუ, მაგრამ მართლა მაინტერესებდა ეგ ადამიანი და გავაკეთე ინტერვიუ 4 საათი ვიჯექი მგონი მასთან სახლში მიხვდეს რომ რეგლამენტი 20 წუთი იყო და რაღაც ის შევყევით დავრჩით. Და მე საკმაოდ კრიტიკული ინტერვიუს გავამზადე. და წლების განმავლობაში საკავშირთან ინტერვიუს ინტერესი არ მქონია. კულწრფელად გეტყვით. დღეს მაინტერესებს. ხო, იმიტომ რომ აშკარა ამბავია. და იმიტომ რომ ახლა დაჩაგრული არა, მე მაინტერესებს მისი ფსიქოპორტრეტი ძალიან და მაინტერესებს ახაცებს როგორ აფასებს გაჩერა ქართულ პოლიტიკაში. ჩემთვის არავინაც გმირია, მაგ საკითხში ცოტა ისეთი გმირს აგულის ხო ჩორის ინტერესით რომ მოგწონდეთ რაღაცა. ის ნაბიჯები რაც გადაიზგა. მე საინტერესო და მაინტერესებს. აი მე რომ განვიხილო თქვა მის დამი რაღაცა ის რაც გრძელვადიან ან ახლოვადიან პერსპექტივაში რაღაცები ძალიან მაინტერესებს მისი წყობა ყველაფერს აი ახლა ამ დროს რო გადის როგორია ის კომფორტის ზონაში ცხოვრობდა მთელი ცხოვრება რაც წამოიზარდა მისი ოჯახი აძლევდა შესაძლებლობებს სწავლობდა სულ დადიოდა ანუ მას არ ქონია არც პრობლემა არც გაჭირება არც უსუსურობის შეგრძნება მოვიდა 94-დან უფრო ადრეც შევარნაძე და წინ წამოწია მის სასიურცე მე სულ წარმატებს აღმოგზაზე მიდიოდა და დღეს ის არის ისეთ ეტაპზე რომელშიც ადამიანებს შეიძლება ცოტა სხვანაირად იგრძნოს და აი გრძნობს თუ არ ძალიან მაინტერესებს და სხვებიც მის შედიან მასთან გარდა პოლიტიკური გეგმების აი ამ ყველაფერს თუ აქვს დრო რო ისაა საინტერესო მე არ ყოფი ვარ მასთან ადამიანები რომლებიც შედიან ну ისეთი ვითარება იყო რომ მე მგონი ცოტა დრო ქონდათ სალაპარაკოთ ასეთ თემებზე იმიტომ რომ იყო სუსიკვდილ სიცოცხლის საფრთხე მაგრამ ეს გაჩნდა იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია ის იქიდან იმიტომ რომ როგორი გამოვა ბატონო ხო ხდებით რა სკოლის კი ძალიან კარგად ხდები და აქ უკვე მარტო სიტყვა პირველად კი სიტყვა იყო მაგრამ მოქმედებებს ხო ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს მან ნაბიჯები გადადგა, სიტყვები კი არ თქვა, მხოლოდ ნაბიჯები გადადგა საქართველოსში დაბრუნებით, ციხეში შესვლით, შიმშილობის აქტით, აი გაუტეხლობით, ალბათ ინატრებდა ოცნება რომ რაღაც ეტაპზე გატეხილიყო და მართლა ენახათ რომ იცით რა ვანებებ ყველაფერს თავს და ოღონდ გამანთავისუფლე დაკეთა. მაგრამ ეს არაფერი არ მოხდა და ასევე ჩემი აზრით ამ გამოსვლაში იყო ძალიან მნიშვნელოვანი სვიეთ გამსახურდია ეს გახსენება სასამართლო გამოსვლაში და მე მგონია რომ აი ეს სიტყვები რომელიც ყო ერთ-ერთი მთავარი სიტყვები რომელზეც სვიეთ გამსახურდიას იხსენებენ რომ დინების წინააღმდეგ ცურვას რაც შეეხება რომ დინებას მკვდარი თევზები მიხვებიან მიხელ სააკაშვილმა თქვა რომ ჩვენ არა ვართ მკვდარი თევზები ამიტომ მგონია რომ პოლიტიკური ბრძოლა ახლა იღებს ნამდვილად ნაციონალურ შეფერილობას, ეროვნული მოძრაობის შეფერილობას და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ რაც თქვენ თქვით გაცემის დასწრეში, რომ ისე არ გვინდოდეს მოქცევა ჩვენ ყველას, როგორც პოლიტიკურ პარტიას, როგორც იმ მოძრაობის წევრსაც, როგორც იმ მოძრაობაში იყო. ახალი დრო არის, ახალი გამოწვევების დრო. აი, სრულიად ახალი გამოწვევების დრო არის ახლა. ახალი პოლიტიკური რეალობა არის, სოფლიო არის. სხვანაირი ჩვენ გაცილებით ინტეგრირებულები ვართ ახლა სოფლიოში და ახლა ჩვენ გვჭირდება სრულიად სხვა სიტყვები, სრულიად სხვა მოქმედებები ცივისათვის. უბრალოდ ეს გრძელი სალაპარაკო თემები არის. ერთი რამ ვიცი ზუსტად რომ საქართველოს რომელსაც უნდა თავისუფლება, ვერ იქნება ორიენტირებული რუსეთზე. ჩვენ უნდა ვიყოთ თავისუფალ სამყაროზე, ამერიკის შეერთებულ შტატებზე ორიენტირებული. შემდეგ შეხვედრაზე ვისაუბროთ. დიდი მადლობა თქვენ საინტერესო საუბარი. ნუგზარ წიკლაური იყო ჩემი სტუმარი და გადაცემის მესამე ნაწილში კი უკვე ჩემი სტუმრები იქნებიან ჟურნალისტი ზურაბ ვარდიაშვილი და გიორგი მელაძე ელიას უნივერსიტეტის პროფესორი. რამდენიმე წუთში დაბრუნდებით.